ადამიანების ჩვენება ჩათვალა, რომ ეს იყო ნამდვილ ჭეშმარიტი ჩვენება და რატომღაც მე რა გაგნიძის ჩვენება აღმოჩნდა სრულ ჩვენება. Ჩვენ მინდა და ამის ჩვენება, რომ ამ ფილმში რომ დამტკიცებული იყო, რომ ისინ ის ჩვენება არ იყო, რა ვიცი, ნამდვილ ჭეშმარიტი ჩვენება. Მოკლედ იურიდიულად თქვენ ამბობთ, ანუ პროკურატურამ კომენტარი არაფერზე არ გააკეთა. არ გააკეთა, ჩვენ დავუკავშირეთ პროკურატურას, უბრალოდ საკმაოდ დიდი ხანცილით პროკურატურის კომენტარი ვერ მოიპოვა. Ну, თქვენ რა არაკეთებთ? ისეთი ღობი აქვს პროკურატურას. პროკურატურას აქვს ზოგი კი. საინფორმაციო ღობეთს, არამხოლოდ რკინის მესერი. Ანუ იურიდიულად დოკუმენტირებულად არ ჩანს არსად, რომ ბოლოს ეს სახლი ოდესღაც თუ იყო ერთია, მაგრამ იმის შემდეგ ორჯერ შეიცვალა მფლობელი, ხო? ანუ იურიდიულად არ მტკიცდებოდა არაფრით, რომ ეს სახლი იყო კალაშოვის. კი, იცით რა არის, იურიდიულად დამტკიცებული იყო საქმეში, რომ ეს საქმე სახლი არის კალაშოვის, ამ ჩვენებების საფუძველზე, ამ ჩვენებებით იყო განმტკიცებული ეს პროკურატურის მხარე. მაგრამ ამ ჩვენებებით, როგორც აღნიშნეს, მესამე ადამიანის ჩვენება, რატომ გალუაშვილის ჩვენება, რომელსაც სამჯერ შეცვალა ჩვენება და ერთ დღეს ორჯერ შეცვალა ჩვენება, თავიდან ამბობდა, რომ მე არ ვიცი ეს ნადლად არის თუ არა კალაშოვის, შემდეგ ამბობდა, რომ კი მე გამიგია, რომ ეს არის კალაშოვის და შემდეგ უკვე თან ამ ადამიანს აპატიმრებდნენ და მე როგორც ვიცი 4 ჯერ დააპატიმრეს ამ პერიოდში, როდესაც ეს წინასწარი გამოძიება მიმდინარეობდა. ბოლოში ამ ადამიანს როდესაც თქვა, რომ კი მე დანამდვილებით ვიცი, რომ ეს სახლი ეკუთვნის კალაშოვს, იგი გაათავისუფლეს პატიმრობიდან და გამოვიდა. ასევე იყო კალანდაძის შემთხვევაში. უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს იყო ზეწოლის შედეგი, ხო? სავარაუდოდ ეს იყო ზეწოლის შედეგი. რადგან მან თქვა, ოქში არის ის, რომ როდესაც ადვოკატმა იკითხა, რომ თქვენ რატომ თავიდან რატომ არ ამბობთ, რომ ეს ასე იყო, მან თქვა, რომ მე ვიჯექი ციხეში, კარგად დაფიქრდი და გავიხსენე, რომ ეს ნამდვილად არის კალაშოვის და ახლა ამაზე ალბათ რა ვიცი. დღეს იმ შენობაში რა ხდება? მახსოვს რომ ეს როდესაც აჩვენეს დიდი სამბით, რომ აი ეს სახლი, ეს რაღაც დიდი რეპორტაჟები იყო, რუსთავი ორზე იყო თუ არ ხდები, ნუ ჯერ ხო რაღაც ესეთი ზამთრის სასახლე წნეში ცოტა სიმართლე გიწოდეს ჩემი, ის არის რომ რაღაც ცოტა რიმილი მომგვარა ამ სახლ რაღაცნა ეს მარმარილოებით და რაღაც ესეთი უზარმაზარი სახლი პატარა წნეში ცოტა რიმის მომგვრელი კი იყო, მაგრამ ნუ რაც არის ეს არის საშენებული და აჩვენეს რომ ახლა აქ დაბინავდება პოლიცია. მე ასე მახსოვს. ახლა რა ხდება პოლიცია იქ განთავსებული. ახლა არის ეროვნული ბანკის ერთ-ერთი დეპარტამენტი განლაგებული. მაგრამ ფინანსური ეს არის უფრო ინსტიტუტი განლაგებული. სახელმწიფო უწყება, სახელმწიფოს კუთვნილება ეს სახლი. ანუ ესე შეგვიძლია ვთქვა, რომ ყველა მიცოდა, ნუ ეს სახლი იყო კალაშოვის ახლაც ლომბილი, ხო? კი. რომ ოდესღაც კალაშოვი ფლობდა, ვიღაცა ძალიან მოეწონა როგორც ჩანს ეს შენობა. და იმ კამპანიის დროს, როდესაც წავარ წართონ უკურდების წინააღმდეგ როცა დაიწყო ენერგიული შეტევა, აი ამ დროს მოდი ბარემ ეს კალაშოვის ყოფილი სახლიც საჩვენოდ მოვიზომოთო და აი ამ ყველაფერს მოყვა ეს, ხომ? კი, იმისათვის რომ ოფიციალურად ეს ასე ვთქვათ, ეს ქონება ჩამორთმული იყო ფლობელს და გადაცემოდა სახელმწიფოს, ამისთვის აუცილებელი იყო ზუსტად 2006 წელს მიღებული ეს კანონი არის ქურდული სამყაროს და რეკეტის შესახებ, რომელშიც განისაზღვრა, რომ თვითონ იმ ქურდულ სამყაროს წევრად მიჩნეულ ადამიანს, ასევე მასთან დაახლოებულ პირის ფლობელობაში თუ დამტკიცდება, რომ არ დამექონება, ნუ სახელმწიფოს უფლება აქვს, რომ მას ჩამოართვას. მაგრამ მინდა აღნიშნო, რომ იმის დამტკიცება, რომ ის ნამდვილად არის მფლობელი ამ სახლის, ამ თქვა ნებისმიერ ადამიანი, ალბათ რა ვიცი, საკმაოდ დიჩრომას მოითხოვდა, იმიტომ რომ სულ სხვა ადამიანები ფიგურირებდნენ იურიდიულად, ის იყო რუსეთის მოქალაქე დინარაძის და ეს ახლა ოფიციალურად როგორი სიტუაცია ისეთი, რომ ეს არის დინარაძის, მიხეილ დინარაძის სახლი, რომელიც ჩამოერთვა მას, რადგან იგი მიჩნეული იქნა კალაშოვის სახლად. მე როგორც ვიცი, სტრასბურგის სასამართლოში გასაჩივრდა თვითონ დინარაძის ადვოკატების მიერ ეს საქმე. ამ სახლის ჩამორთმევა. კი, ის სხვა საქმე, ეს უკვე მოსკოვში ცხოვრობს ეს დინარაძე და მოსკოვის მოქალაქე, რუსეთის უკვე რუსეთის მოქალაქეა და კი მას ჩამოერთვეს. ოფიციალურად მიხეილ დინარაძე ჩამოერთვა ეს სახლი. და ხელობს სტრასბურგის მოახერხოს ამ სახლის დაბრუნება. გასაჩივრებული იქნა ეს ის თვითონ ეს და რამდენად მოახერხებენ ახლა სასამართლოში ამის მტკიცებას, რომ ის ნამდვილად ეკუთვნის დინარაძეს თუ კალაშოვს, ალბათ არ ვიცი ეს როგორ ჩვენებს ამას. თავად დინარაძე არ დაუკავებია სამხრეთ კუნძულზე, ალბათ არ ჩამოვიდა. არა, დინარაძე არ დაუკავებია. მას შემდეგ რა შეიძლება იყოს ამ სასახლე წაგვართვესო? კი, არ ჩამოსულა. არ ჩამოსულა, არ ვიცი ნამდვილად არ დაუკავებიათ, დინარაძე არ არის დაკავებული.
Tu copil care îmi șenobă, să interesa și gnita interiorul și Și gnita da, n-au la ce copil care gata că nu și gnit fermul a hrăsat ce s-a luat într-o mașină, ce era haricoi, s-a gearul dat să bule, dar da, i se dat, nu ce în coax ca trebuie, nu mi-a să s-a hrăsat și gnit fermul că mare o vaie. Ca să gândesc, alen, care gândesc, nu da procuratorul să armat gândesc Mosul, nu ne se se tihumrot. Vine aici, am procuratorul. Procuratura, care da în patare comentare bisam, telian cle, arte bis revoluției și în comentare bis, care interviu cu arte generalul procuror, ca să cu enam, generalul procuror și interviu să admi. Mi ar masos. Îl zapi de târși arsat. Ara ne comentar, ara. Ai să cu canaș scor, tot generalul procuror i artis valdebulat, angarișo valdebulat, calcisina și tavs, mi uide asta. Ne bis mer sakmeze, vina, mepea, mepis mepea, tu vina, scom, ce ne smer, helpas ca da hili ca se. Arana ira dar tu stau sau de vlot, rom, binmes, interviu, mi se sta ratomar. E gheba ce era să sacu sau grobt, e bzaleam stebit, ta sinam dulis, sfaguara da sakme, da, asco, mati cerdili, ahla, asta ce ne sau grobt, rom, ica, da, ibarez, le cola moahtines, erciat leunes, orme, orșiat leunes, ce ne mai mesam, erciat leunes, arian, asta ti adamien, bit, ce ne va sau erciat leunes, tam zadarian. Principiul bizgamos așa cel mai mult, magram. Ki, ma, ce un jurnalist o să cumi anul băște, să camutie bu jurnalist că și când să cuțe nișnoluani, am comentarii să mă povestă. Ar, ala jurnalist o să nișnoluani, mi da nișnoro, ce un albat vește tălu vermo va cerchet oficialuri comentarii să mă povestă. Ki, tu ar fi să ară oficialuri comentarii să arse bu, să se trăsă zaure când ai o storie, cine bai o serios, o să gargoyo, rahte, pentru homari, se fa, tazare lui se aducă pe șeiz leba, sau vrosi se ro, armoaci nostru, misi, pacisco și popia damiani, are strulia duda nașa, magram, ce în jurnaliste, cu ce ideba, mis gargoyo, realul a drahte, da, s-a tot arfanam și romlos, procuratura. Cadjeti si hesi magria, hua, ugebel, nu, cadjeti si hesi îndec. Pe principal să înșe aires, magram. Ce ce robi jurnaliste bistis, au rebelit si hesi magria. Ei, n-am de la daris. Au rebelit si hesi magria. Am de presam să hori, exact. Presam să hori, romelit. Funcția aris, ești un gagit și o telefon, în comentarii ar mocțe să-i rad. An, mă copil la șem treva, rodesat, rodesat si tom procuror, concret la durecalt, da, rodesat si sadamiani, modul să-i comentarii, tanam și om lubaz mi-a daris, vreau că ne baru, ești tra mi-am și supre bar, mă psihne presam să hori și s-o trom, comentarii mi-i pot, da, mereu și baru, rodesat su copil, durecalt, presam să hori și mi-am văzut, are comentarii să vermi. Nu, raze mușe au tăcut cu și miliat, țin da țin cu at. Tu ar și ghidile dar cu tutcma, să ai dumul de unde au tăcut mai vorbă schi, bătă. Ara, ara e tot să ai dumul, să cum au să ai interes o teme big wax, ce în studia și e să ai dat meris socialul programaze, da, se vei are ponte pisharjaze, să rezolvi ponte pe cheiho, mersi pe mis. Studia reporterului s-a mergat către Bulli, dar am primit și am decis de a-ți ține legavita, ți-a urțit legavita, da, ai s-a rezolvat punctul de birou, ori face pe Amazon. Ca să gândim, Tidi Madlova, Ana Bigani, și studia monitoris, jurnalist, istum rob, da, profesie jurnalist, Kate Whitrom, Utsnobi, Gheorghi Kacicilo, de Sakni, da, Gaia Marta, am stat la Islam Zirisken, concert de Imre Reps, Gheorghi Kacicilo, de Gaham Hnepsi, și Adam Jenev Starogorski, Smohteba. Chartua იქნება რუსთაველის გამზირიდან შემდეგ პროფესია ჟურნალისტი სტუმარი იქნება ქალთა პარტიის თავმჯდომარე გუგული მაღრაძე დაგვიდოთ.